ცეცხლი, ჩემი სულია, ჩემი სული ცეცხლია. ძალა ნების, ვაგროვებ ჩემს ნაწილებს. მე ის ძალა ვარ, რომელმაც ნება დაამარცხა. მე ვარ ყველაფერი. მე ვარ ძალა. მე ვარ დინება, მე ვარ შემქმნელი. მე ვარ სიყვარული, სუფთა და ყოვლისმომცველი. მე ვარ ნათელი, ყველაფერში შეღწევადი. მე ვარ ენერგია, სიცოცხლის მომცემი, რეალობის შემქმნელი. მე ვარ შემქმნელი, საზღვრების დამანგრეველი და საოცრებების შემქმნელი. მე ვარ სამყარო. ეს მე ვარ ყველაფერი, რაც არსებობს. მე ვარ ღმერთი მოძრაობაში. მე ვარ შემოქმედი საკუთარი ბედის. მე ვარ შეუძლებელი, რომელიც ხდება შესაძლებელი. მე ვარ ენერგია დაუსრულებელი, ამოუწურავი და ველური. მე ვარ მასშტაბი. მე გაფართოება ვარ, გაჭრა და აფეთქება ახლის. მე ვარ ფულის დინება. მისი ენერგია ტრიალებს ჩემს ირგვლივ და ჩემი ცხოვრება სიუხვეშია. მე ვარ პოლარული სინათლე, რომელიც აერთიანებს საპირისპიროს და ხდება ერთი მთელი. მე ვარ გამოღვიძებული. მე ვარ გამმღვიძებელი ყველასი, ვინც ეხება ჩემს ველს და სხეულს. მე ვარ ორგაზმი ცხოვრების, მუდმივი ეიფორიული დინება. მე ვარ სექსუალური, ცეცხლოვანი, მაგნიტური. მე ვარ მაგნიტი ფულის ენერგიის. სიუხვე აქ არის ჩემს ხელთ. მე ვარ ლაქშერი. მე ვარ ფუფუნება. მე ვარ კომფორტი. მე ვარ უმაღლესი სიამოვნება. მე ვარ სამოთხე ამ მომენტში, ყოველ უჯრედში ჩემი სხეულის. მე ვარ თავისუფლება. მე გავდივარ ყველა ლიმიტიდან. მე ვარ თავდაჯერებულობა. ჩემი ენერგია ჩანს ყველგან. მე ვარ გაბედული. მე ვიღებ იმას, რაც ჩემია. მე ვარ ცოცხალი. მე ვფრინავ შემოქმედების დინებაში. მე ვარ ძალა და შეუჩერებელი დინება. მე ვარ ახალი ტოტი, ახალი თამაში, ახალი მატრიცა, სადაც ყველაფერი შესაძლებელია. მე ვარ გადასვლა უმაღლეს საფეხურზე. მე ვუერთდები ჩემს ტყუპ სულს. ჩვენი ენერგია ეს შექმნილის აფეთქებაა. ჩემი ველი ძლიერია. მე დრაივში, აზარტში და სიამოვნებაში ვარ. მე ვშლი მატრიცას და გავდივარ იმ საფეხურზე, სადაც ვქმნი, რაც მინდა იმას. მე ვთამაშობ ამ რეალობას, როგორც შემქმნელი. მე ახალ ტოტზე ვარ, ახალ მასშტაბში. შექმნის ფეთქებად დინებაში. ყველაფერი რაც მინდა, უკვე ჩემია. მე ვარ ყველაფერი. მე ვარ აქ.